მოკლედ ასე იწყება ჩემი თავგადასავალი მთა კილიმანჯაროზე. თუმცა დავიწყოთ თავიდან. დღევანდელი ვიდეოში გაჩვენებთ თუ როგორ ავდიოდი აფრიკის უმაღლეს მწვერვალზე, კილიმანჯაროზე. 4 დღე, 5 კლიმატური ზონა, უსასრულო ბილიკები, აფრიკული ბაზრები და ამ თავგადასავლის დაგვირგვინება ასვლა უხურუს პიკზე. ასევე ნახავთ იმას, თუ რა შეცდომები არ უნდა დაუშვა მთაზე ასვლისას. მოკლედ მოემზადეთ და ჩაუჯექით მომავალ 28 წუთს. ჩემი ტანზანიური თავგადასავალი დაიწყო ქალაქ მოშიში. აი ჩამოვედი კილიმანჯაროში, ეს არის ქალაქი მოში. აგერ ბიჭუბაკი, ვიცი რაც არის. და საკმაოდ სუფთა ყველაფერი. ძალიან ჯეგრული ვანა ტუალეტი. სამდრიში შეცდომრო კარგი არის, რა ცხელი წყალი არის, საწოლი ძალიან კომფორტულია. და როგორც ყველა თავგადასავალი, ჩემიც დაიწყო ტურისტული ღირსშესანიშნაობებით. ყველაზე საინტერესო მოშიში, რა თქმა უნდა, ადგილობრივი ბაზარი იყო. Dry ginger, we grow ginger lot here. We grow so many crops here. ბაზრის ქუჩებში 90-იანი წლების დეზერტირების ვაიბი დამეუფლა. თევზი არის, აი ყველაფერი. This is banana. Wow, banana, yeah. Eat avocado, small fish, and banana. Or sometimes they fried yam potato. საკაური რესტორანია ჩემი გარი. აუ, კარია. Is it good? Is it good? Yeah. Money. Yes. So this is a local restaurant for the local people here. Wow. Yeah. So this one, they're peeling this banana and they're boiling with the soup, like in meat, cow meat or chicken. After boiling a lot, and then they blend it to get banana okay. porridge. თევზი ვიქტორიის ტბიდან. Very good. Very good. Very good salty, yeah, good. Oh. შენი ანანასი. ეს პორტოხალია, ხო? ნუ ეგზოტიკურიდან ბანანი არის, ავოკადოა ძალიან რაღაც სხვანაირი. და ის ანანასი შემდგა კიდე. აი შებოლილი თევზია. Yeah, this cutting fish, the body for smoking. Yeah. Picture. აი სამისგან აკეთებენ იმეებს. ფეხსაცმელს. ეს შაქრის ლერწმის წვენი, ჯინჯერთან ერთად ალბათ საუკეთესო წვენი იყო ჩემს ცხოვრებაში. მოშის ბაზარმა და ქუჩებმა ბევრად გადააჭარბეს ჩემს მოლოდინს და ზოგადად ქალაქი ძალიან სუფთა და სიმპათიური აღმოჩნდა. ცუდი მოძრაობაც არ არის. არაუშავს სავით არის და არც ცხელა. გაემინდია. ეს ცენტრში აქვს კოკა-კოლას მონუმენტი. ეს Union Coffee Shop-ია. აწერია 1929 წელი. სხვათა შორის, მოშის რეგიონი განთქმულია თავის მაღალმთიანი ყავით. ქალაქში სეირნობა დავასრულეთ ნამდვილ აფრიკულ ბარბეკიუ კაფეში, სადაც გემრიელესი ბატკნის ხორცი შევჭამეთ. რა თქმა უნდა, ცოტა საშიში, მაგრამ გემრიელესი კერძები. ეს ნამდვილი აფრიკული გამოცდილება ბენ. ეს ავოკადო და ეს არის თხის ხორცი და ბანანი. მედი არ ჩავიჭრო სადმე ბლინ ხვალე კილიმანჯაროზე. ძალიან უცნაური ხორცი იყო და ბანანები. და უგემრიელესი ავოკადო ალბათ. ყველაზე გემრიელი ავოკადო რაც მე ნაჭამი მაქვს. ახლა წავედით ტუკ-ტუკით. რამე მაქვს კილიმანჯაროსთვის. გავაკეთოთ ჩემი გიარჩეკი, წყალგამტარი შარვალი, პონჩო, ფილტრი აუცილებლად, გამოსაცვლელი ნასკები, თბილი ზედა და შარვალი. აქ მიდევს მაისური, ხუსები,
და ხელთათმანები. ეს არის ჩემი 15 ლიტრიანი დღის ჩანთა, ჯოხებით, აფრინდებს ტექნიკა, ყველაფერი აუცილებელია, რომ Ziploc bag-ში იდეს. ეს არის ჩემი წამლების პატარა ჩანთა. ამას ყველაფერს ჩავდებ ამ ჩანთაში. აუცილებლად emergency blanket. აქტუალიტის ქაღალდი, საკვები, ეს ხო შორის ice spike-ებია. ეს არის ლაინერი, რომელიც უნდა ჩავდო საძილეში. ეს თითბილი ზედა, თბილი კურთუკი, აუცილებლად. ეს კიდე დამატებით სამედიცინო რაღაცეები, და შარვალი და მაისური დამატებით. პრინციპ შეგარი. აი ეს ჩანთა ვიქირავე, ეს წყალი მომდარი ჩანთა. და აი ამ ხელა საძილეში. აი. ტანზანია ძალიან ქაღალდებით დატვირთული ქვეყანაა. ყველაფერს სასტუმროში ქაღალდს წერენ, რომ ქეში არავინ არ აიყოს. აუ რა ვიცი, წყალი ყველაფერზე გამოწერეს ქაღალდი, რომ ფულთან შეხება არავის ქონდეს. რო ვთხოვე ფულის დატოვება, საბუთების დატოვება, აი ესეთი ბანკისავით სეიფი არის. და აი აქ უნდა ჩატყენო შენი ფული. ერთი ტეხავს რომ ეს გასახები ნატარო თან. როგორც იქნა მოხდი ბლენ ლოკალურ სუპერმარკეტში. აბარებია. დალევა მათაცყვარებიათ. ზეთი, ჩიფსები. ყველაზე გემრიელი საჭმელი ამათ წალსახად აი იმ საშინელ ბაზარში ამით. ეს არის შესასვლელი პარკში. სიმაღლეზე 1800 მეტრი. ამის გარდა რომ წონიან 20 კილოზე მეტი არ შეიძლება თითო პორტერისთვის. ამის გარდა კიდე ამოწმებენ რომ რასაც აიტანენ ის ჩამოიტანონ. აქ ნაგავზია საუბარი. თუ დაარღვიეს, კიდე ლიცენზიას დაკარგავს. ეს არის ჩვენი ორი ჯგუფის პორტერები. ჯამში 5 კაცი მომყვება მე. 5 კაცი უნდა შევაწუხო. მე რომ თაზე ავიდე. მაგრამ სხვანაირად არ შეიძლება. ხა მე მირჩევნია თქმა უნდა ჩემი წავიდე, მაგრამ ეგეთი ოფცია არ არსებობს. ალბათ იმისთვის რომ ხალხი დაასაქმო და ფული დატოვა რაც შეიძლება მეტი. აი ამ წერტილში იწყება ჩემი ტრეკი აფრიკის ყველაზე დიდ მთაზე, კილიმანჯაროზე. მეც რამდენი კილომეტრია? 34 კილომეტრია. წავედით. მწვანე დღით იწყება ასვლა. პირველი მაიმუნებიც შეხვდა. ეს არის ლურჯი მაიმუნები. ესაა ჩვენი ერთ-ერთი პორტერი. აი ამ მდგომარეობაში ალბათ გავასწრებდი, მაგრამ იმას ბლინ ტვირთი მიაქვს. თან რაღაც ბათინკები აცვია. ანუ ისე რომ დავუდგე, შანსი არ მაქვს. გამასწრებს კი არა, გამხევს შუაზე. აგე მოვეთით. ჯობო. რა კაი სახლებია. 8 და 4 კილომეტრი, 800 მეტრი ამაღლებით, რაღაც საათი და 50. რა კაი ტიპია. შიგნით საინტერესოა რა ხდება. შვენიერი ქოხი არის. აქ ერთი ცალი და იქაც ერთი ცალი. და ახლა მივდივართ პატარა კრატერის, короче რაღაც ტბა არის კრატერით. შეგიძლია გაკეთებული რა არის ლაბორატორი. რაღაც ტბაზე მივდივართ ახლა ვულკანურ ტბაზე. ტყის ზონიდან გამოვედით და შევედით ბუშის ზონაში.
საინტერესო კონტრასტი იყო. როგორც კი გავცით ამ ქოხს, დაიწყო ეგ წოდებული ბუში. ბუჩქები. ზოგადად გაცილებით უფრო მაღლა არის ხეები, ვიდრე ჩვენთან საქართველოში. არც ვიცი რას მაგონებს. ყოველ შემთხვევაში აფრიკას ნამდვილად არ გავს. აი მე მგონი დროა დავბრუნდა კემპში. კარგად დავისვენო, დავიძინო. და ხვალ გავაგრძელებთ. მიწყება მეორე დილა. დავიძინე ნორმალურად. კაი 1-6 საათი წავუძინე. და ძალიან ამიანი დილა გათენდა. ტრცის წინწკლავს სავით რა. საკმაოდ ხლად მოწვია. აი ეს. არა მე მგონი საკმარისი იქნება, რომ ხო უნდა გავხურდე. წავედით. რაღაც 11-12 კილომეტრია ხორომბონდე და ეგ ხორომბო არის 3700 მეტრი. მან უნდა დავრჩე დღამე და შემდეგ უკვე ავიდეთ 4 და 7-ზე და მან დავრჩე დღამე. ძილი რა თქმა უნდა ყველაზე დიდი ჩელენჯია. ძილი და ტუალეტი. ესეთი ნამიანი დილაა. Orange das wurde. Რაღაც მომენტში გამოიჭრიდა მზემ და მე რესევნის მადაფარა რა. რავი მე იქ რომ მივართ იქ მაინც გამოჩნდება მაგის დედავატი რა. იქში რო ავამზე. Which one? Find out the way to and they use the size of their leaves. აგერ მოვედით ხორომბო ბანაკამდე. ეს არის 3700 მეტრზე. რაღაცა ეპიკური სახლებია. განსაკუთრებით აი ეს. მე დიამანტი იქნები. აი ეს როგორ მოხდა აქ ვერ გავიგე. რო 3700-ზე რაღაცა ტრაქში არ არის აქ გზა და ბილიკები და რაღაცა მანქანა როგორ აღმოჩნდა აქ ვერ წარმომიდგენია. ახლა მაგარია. დიდი უშველებელი სახლი. ეს სახლი ბევრად უკეთესი იყო ვიდრე სადაც წინაზე დავრჩი. ის მანქანა რომელიც წახა ნახეთ, თურმე ყოფილა ალტერნატიული გზა რომელიც ჩადის უკვე ქალაქში. კაფეში სრულიად იდეალური ტუალეტი. Idealuri, даже საჭმელიც არის. ეს არის აკლიმატიზაციური გასვლა. მგონი 4000-ზე ავდივართ. რაღაც ეგრე. როგორც კი ავწდით ხორომბოს პარკს დაახლოებით 100 მეტრით, გამოვედით როგორც იქნა ღრუბლიდან და წვიმიდან და გამოჩნდა მონატრებული მზე. 4002 meters. Feels good. The salt and the water running down make that the white thing. ამ ლოდებს ზებრას ქვებს ეძახიან. ეს არის წყლით და მინერალებით წარმოქმნილი ნახატი, რომელზეც მიდიან ხშირად ცხოველები მარილის მოსაპოვებლად. ხორომბოში, ისევე როგორც ყველა საბაზისო ბანაკში, ყველაზე რთულია ლოდინი, რომელიც რეალურად აკლიმატიზაციისთვის და აღდგენისთვის გჭირდება. ეს უაქტივობის მომენტები ჩემთვის ყველაზე რთული იყო გადასატანად. მოკლედ ამ base camp-ში კიდევ უფრო ცივა, მაგრამ ცივა არა იმიტომ, რომ ტემპერატურა არის დაბალი, არამედ იმიტომ, რომ მთელი დედა მორწმუნე დღეს ღრუბელი ადგას ამ camp-ს. როგორც კი 3800 ავწდით, უკვე ღრუბელი აღარ იყო და იმენა სიცხე იყო რა. მარა ვიყინებით, ახლა გამოდის ვიყინებით ამის დედაც. დავიწყეთ მესამე დღე ახმავლობის. და ახლა ნავიდეს კიბუხატამდე. მაგრამ ეს ისემ თავაზობს, რომ მარე მავიდეთ ბოლომდე. და ჩამოვიდეთ ისევ ხატამდე. სადაც ხამეს გავათევთ. ნახოთ რა გამოვა. რამდენად კარგი იდეა არ ვიცი, მაგრამ
როგორც აღმოჩნდა, ეს არ იყო ბრწყინვალე იდეა, მაგრამ ამას მოგვიანებით ნახავთ. ცალი გზა 14-15 კილომეტრია მწვერვალამდე და 2000 მეტრი აწევა. აი, კილიმანჯარო. ეს არის ჩვენი წინა სოფელი ორომბო. აი დღეს უკვე ეთქობა რომ სიმაღლეზე ვართ, იმიტომ რომ ცოტა გაჭირდა მოსწრობა. აი აქ წყალს იღებენ და მაგრამ ეს წყალი ალბათ იქით მიაქვთ. Do they get this water too? აქედან დაათრევენ ბიჭო წყალს. რაღაცა 8 კილომეტრზე 900-იანი გეიმით. თან უსარმაზარ ვედრებს დაათრევენ. აუ. ამ ქარმა გაატრაკა. სუსახიში გიბერავს, მაგრამ მეორე მხრივ ქარი გაგრილებს. პეიზაჟი სულ სხვანაირია. 4000 ავწდით, რა თქმა უნდა. You are so fast. Რაღაცა 2 საათში 150 მეტრი და 7 და 4 კილომეტრი გავიარეთ. ქარი ერთი წამით არ გაჩერებულა. სამაგერად გაიჩნდა სხვა პეიზაჟი. თითქოს მთვარეზე ვართ. რაღაცა ხურის არს მაგონებს. სცენარი აღარაფერი არ არის. ბუჩქი არაფერი აღარ არის. მარტო სალიკალდე და ქარი. მოვედით კიბუმდე. Power to the people, strong heart, strong mind, just dream it, don't think it. Yeah. Where we are coming? აი ალბათ პორტერებს აგძინავთ კემპებში. დასალევი წყალი არ არის. აი ჯექსონამ ჩვენთვის წყალი ამოიტანა. რამდენს გვეყოფა ეს წყალი, მაგრამ ის this. Well done. Your machine. Asante. Your machine, man. Welcome. Your machine. ორი წუთი ავიტანე ეს წყალი. და ამის გავწყდი წელში. იმინა მაშინაა ჩემი. შემწყოთ, რომ იქ დავახდებდი 10 მეტრში. ეს არის კიბო ხატი. და ამ ტიპებს მოხდა დასალევი. 9 კილომეტრი ჩადი. 9 კილომეტრი ამოდი. 20 ლიტრის. ვისთვის. სასწაული რა. გადავწყვიტეთ. გასულიყავით მთაზე. დრო არ დაგვეკარგა. 12-ზე გავედით მთაზე. იდეაში 4 საათში ასლა ჩამოსვლა უნდა გვეყოს. შეიძლება ყრა იდეაა, მაგრამ რატომაც ჩემ თავში დარწმუნებული ვარ. ესე წამყვა. წამი კი კაც რა პრობლემა არის. ეს დას. და წავედით. რა ჩავიცი? მაისური სუპერთხელი, შალის ზედა და ვინდბრეიკერი. ამის გარდა მაქვს ბუმბულის კურტკა უცილებლად. და კიდე ერთი ზედა რაღაცა პონჩოსავით. ხელთათმანები და რეინ პენსი. ჯამში ასე წევი გვაქვს 1100 მეტრი. და 6 კილომეტრია ბოლომდეო და აჰა მეთქი წავედით. საჭმელი ცოტა მაქვს ძალიან. მაგრამ მაგ ისედაც. ესე. ამასობაში 5000 ავწდით. რაღაც მომენტში დავპანიკდი. დავინახე როგორ პორტერები მიათრევდნენ რაღაც გათიშულ ტურისტს. და იმედია ეგეთი რაღაცა არ დამემართება. ძალიან ნელა მივდივარ. კიდე იმაზე უფრო ნელა რაც მეგონა. ერთ საათში ავწიეთ 422 მეტრი. არა უშავს. და უკვე საკმაოდ ჭირს. ალბათ 5100 ავწდით ახლა. ანუ ახლა ყოველი მეტრი გამოწვევაა.
просто უნდა ჩახარო თავი და იმენა იარო. და რასთავარია არ უნდა გაჩერდე. ჯიუტად იარო. თიოთას 200 ავედით. ძალიან ჯერს. How you feel? Yeah, very good. I submitted here more than 500. 500 man. Oh my god. ახლა ავწდი ყველაზე მაღალ წერტილი სადაც ვიყავი. ბილიკი ცოტა ცუდია და მაგიტომ ნელა მინიხარ. ეს yes მაშინა. 2 საათში გავაკეთეთ 800 მეტრი. აი იქიდან ამოვედით ბანაკიდან. აი პირველად ცხოვრებაში რაღაც სიმაღლის რაღაცები დამეწყო. ბალანსს კარგავ. აი ეს მთვალი ვითვა რა. აი ეს მაქანაებს. კიდევ კაი ესე მყავს თორე. Tito 200 metri. Fuck. 200 meters of climbing. That's fucking crazy. Good job. ეს იქნებოდა რომ დამესვენე ეს დღე დედამოწყული და დასვენებული ზავსულიყავი. არჩი შემოწინეს რა. დასასრული არ ჩანს რა. აღარ საჭმელი მაქვს. აღარ სასრელი მაქვს დიდად. 5700 მეტრს რომ ავწდი, პირველად ვიგრძენი სიმაღლის დაავადება, ღებინება, თავბრუსხვევა, დიზორიენტაცია და რაც მთავარია დიდი სურველი გაჩერების. უკვე აღარ ვაქცევდი ყურადღებას სასწაულ ხედებს, კრატერებს და მყინვარებს. მხოლოდ ერთი რამ ამოძრავებდა წინ, სიჯულე. ამ მომენტისთვის უკვე საგრძნობლად გავხსნი გიდს და მივრბოდი უხურო პიკისკენ, რომ რაც შეიძლება მალე დამესრულებინა ჩემი ტანჯვა. მწვერვალი, მიუხედავად ფიზიკური სიახლოვისა, მაინც მიუღწევლად მაჩვენებოდა. მივიდა. არც სურათი მინდა. არც არაფერი არ მინდა, დედაც. ქოვი ჩავიდე, მაგრამ ვერ გადავედი. და მიუხედავად ყველაფრისა, იმ დღეს მე ეს შევძელი. ამჯერად მთან დამომარცხა. კი მივედი. ვაი მაგნისვლას. რაღაც სურათი გადავიღე 1-2 და ეგრევე გამოვტრიალდი. იმიტომ რომ ძალიან ცუდად ვიყავი. გრძნობდი რომ ახლა თუ არ დავიწყე დაშვება, უკვე დამერხება. ეს სისულელი არ უნდა გააკეთო შემსავით. ვიტყვი რა ჩემფეხები 1000 მეტრი გეიმი და აი წავალ. ძალიან ცუდი აზრია. ეგრე არ გააკეთოთ. საინტერესოა. გამოწვევს პონჩი, მაგრამ ნუ სისულელია. ეს თლამაზი ხედებია. იწყება ბოლო დღე, ორომბოდან უნდა ჩავიდეთ, სადაც დავიწყეთ. დაახლოებით 20 კილომეტრი არის და 2000 გეინი ვარდნა. ერთადერთი დღე იქნება, სადაც მომიწევს ცოტა სირბილი.
ბო ერთ საათში 8 კილომეტრი, საღაც 600 მეტრი დავეშვით. ესეც მაგრად მორბის. ჩემზე სწრაფია ბევრად. ბო საათში ჯამში 15 ნახევარი გავაკეთეთ. თითქმის 1500 მეტრი დავწიათ. ჩემი კარგი, ჩვენი ერთ-ერთი პორტერი. ძალიან სწრაფი ბიჭი. მე 16 კილომეტრზე დავეწიეთ მხოლოდ. და რამხელა ჩანთას მიათრევს ნახე. საბექვსი ფეისი. რაღაცა ხის ბოტასებში. Oh my god, well done. Superman. სირბილით ყველა მუღამში შევიყვანე. ყველას უნდა სირბილი ახლა. ეს არის ჯექსონ. ჩვენი გიდის ასისტენტი. და 30 კილოგრამიან ჩათას მიათრევს. ალბათ ყველაზე ძლიერია ჩვენ ჯგუფში. ჩვენი ფეისია 5-20. აი ფინიშს მივახლოვდით და დაგაზეს ბიჭებმა. ჯექსონა პირველ ადგილზე გავიდა. იესე მეორეზე და მე ბოლოზე. აი, სულ ეს იყო. გზა კილიმანჯაროზე ეს არ არის უბრალოდ მთის ტრეკი. ყველაფერი იწყება მოშის ხვავრიან ბაზრებში, მომღიმარე სახეებით, უგემრიელესი აფრიკული ბარბეკიუ და მსოფლიოში საუკეთესო ავოკადო. უშუალოდ ტრეკზე გიდები, პორტერები, შეფი, შენი თავგადასავლის უდიდესი ნაწილი ხდება. შენ ადიხარ მთაზე უკვე მათთან ერთად, რაც ერთი-ორად გავსებს ძალებით და გამოტივირებს გააკეთო მწვერვალი. თვითონ უხრუს პიკი უბრალოდ პატარა ალუბალია დიდ ტანზანიურ ტორფზე. ტანზანია, შენ დარჩები ჩემს გულში. მე კი ამ გამოცდილებით უკეთ მოემზადები მომავალი მწვერვალისთვის.